იმიტომ რომ შეხედეთ, ალაგ-ალაგ ზოგი ხახვი ისევ თეთრია. ეგ ჩვენ არ უნდა დაუშვათ რა. და ქვემოთ რომელიც არის რო არ მიიწვას. ამიტომ საჭიროა რომ აი ესეთი რამე გააკეთოთ. პური უნდა ჩააწო, კი ბატონო. ხო, პურზე კიდე მომაგონდა პური. გამომართვი ისა? მიდი გავვარდი და პური მოიტანე. ესე. ო. მოკლედ, ცოტა ხანიც ვაცადოთ ეხლა ამას. არც უნდა რა, ეხლა ნახეთ ახლო მოდი. ამას ეხლა მე ჩავაყრი ტარხუნას, წვრილად დაჭილ ტარხუნას. ამაში კიდე აურევ. რავი, ეხლა დაახლოებით თუ წარმოგიდგენიათ, ვისიც პირში გემო გაქვთ, ტარხუნა ეხლა რას იზავს. ეგრევე გაამკვრივა ტარხუნას წვენი რო გამოვიდა და ახლო მოიტანე, ახლოდან გადაიღე. აი ესე და უნდა ვაცადოთ, რომ ტარხუნა მოეშვას. მოეშვას, ანუ ისეთი მდგომარეობაში ჩავარდეს, რომ უკვე აჰა. ეხლა ვაცადოთ. გადმოვიღებ და გავჩიდნენ და ვნახოთ რა გამოვიდა და რანაირია. აქ და ჟამი ჭეშმარიტებისა ბატონო დავით. ახლო მოიტანე ბატონო ვანო, აი ესეთი რაღაცა გამოვიდა, აი. აი ესეთი რამე. მოდი ეხლა ეს გავასწოროთ ესე. ბატონო დავით, პირდაპირ ტაფიდან ჭამაზე რა აზრისა ხარ? ჰა? გამომართვი? აჰა. დინო გაიწიე. ეგ ახლო.